მშვიდობისა. Უმნიშვნელოვანესი კვირა და უმნიშვნელოვანესი შეხვედრა ვაშინგტონში. ხვალ 12 დეკემბერს თეთრ სახლში ჯო ბაიდენი ვლადიმერ ზელენსკის უმასპინძლებს. Ეს იქნება პირველი პირისპირ დიალოგი ამერიკის ლიდერთან მას შემდეგ, რაც კონგრესმა უკრაინისა და ისრაელის დახმარება დაბლოკა. Მთავარია, ომში მყოფ პრეზიდენტ სამშაბათ დილის 9 საათზე პირველი მოლაპარაკება სწორედ კონგრესში მის ახალ რესპუბლიკელ სპიკერთან მაიკ ჯონსონთან ექნება. Რაც თავისთავად უკვე უმნიშვნელოვანესი ფაქტია, რადგან სწორედ კონგრესში რესპუბლიკელებთან აქვს ახლა წინააღმდეგობა ზელენსკის და სავარაუდოდ სწორედ ამის გამო მან გასულ კვირას მიმართა ჩაშალა კონგრესთან. Ეს იქნება ერთიერთზე მოლაპარაკება და გადამწყვეტიც ალბათ, რადგან დეკემბრის ბოლოს კონგრესი საშობაო შესვენებაზე მიდის. Ამიტომ ამ ვიზიტმა უნდა განსაზღვროს ახლა უკრაინის ფრონტის ბედი და არამარტო. ვაშინგტონში ჩასვლამდე ომში მყოფ პრეზიდენტს ექსპრომტი კომუნიკაცია ჰქონდა ვიქტორ ორბანთან არგენტინაში. ეს კადრები არგენტინის პრეზიდენტის ინაუგურაციის დროს არის გადაღებული. ამ ცერემონიაში მონაწილეობის მისაღებად ბუენოს-აირესში საგანგებო ჩავიდნენ ზელენსკიც და ორბანიც. მართალია ხმა არის მის, თუმცა ტვიტერში ბევრი წერდა, რომ ზელენსკის სახის გამომეტყველებით თუ ვიმსჯელებ. სულეთ გასაგებია, რატომ არიდებდა თავს ორბანი მუდმივად უკრაინაში ჩასვლას. იმის მიუხედავად, რომ ვოლოდიმერ ზელენსკი მას ჯიუტად სულ პატიჟებდა. უკრაინის პრეზიდენტს ბუენოს-აირესში განსაკუთრებული დახვედრა მოუწყვეს. ხავიერ მილემ მას ჰანუქის დღესასწაულის აღსანიშნავად მანურაც კი აჩუქა. Რაც შეეხება ორბანს, ორბანი უკრაინის წინააღმდეგ დახმარების დაბლოკვის ოფიციალურ მიზეზად უნგრული უმცირესობის პირობებს ასახელებდა, რასაც უკრაინამ საკანონმდებლო ცვლილებები უკვე განახორციელა. დღეს კი ზაკარპატიაში უკრაინაში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსი მიდის, რომ ადგილზე ნახონ უნგრული უმცირესობის პირობები. თუმცა ახლა პუტინისა და სი ძინპინის მეგობარს ახალი მიზეზიც აქვს, ის აცხადებს, რომ უკრაინაში კორუფციაა. Კიდევ უფრო საინტერესო და შეიძლება ითქვას სახიფათო ის არის, რომ ორბანი ერთი დღით ჩაასწრებს ამერიკაში ვოლოდიმერ ზელენსკის. Და როგორც გარდიანი წერს Heritage Foundation-ში, ამერიკულ სინკტანკში შეხვედრა ექნება რესპუბლიკელებთან. გარდიანი საკუთარ წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს ინფორმაციას, რომ ორბანი ეცდება კონგრესში უკრაინის საწინააღმდეგო განწყობა გააღვივოს. ჯერ ამერიკაში მოიპოვოს გარანტია, რომ უკრაინის სამხედრო დახმარება შეწყდება, ხოლო ამის შემდეგ ის ევროკავშირში დაბლოკ ყავს ამ პროცესს. ორბანი არანორმალურად ირჯება ამისთვის. რის სანაცვლოდ აკეთებს ამას პუტინის მოკავშირე? კითხულობენ ენეპლბაუმი, ცნობილი ჟურნალისტი და პუბლიცისტი, ბილ ბრაუდერი, მაგნიცკის სიის ავტორი, მაიკ მაკფოლი, ამერიკის სახელმწიფო მდივნის ყოფილი თანაშემწე, გაი ვერცფოსტადი, ევროპარლამენტარი, ევროპული ჯგუფის რინიუს წევრი კი პირდაპირ წერს. სიგიჟია, პროპუტინისტი ორბანი განაგრძობს ბრძოლას უკრაინის წინააღმდეგ. ის მომავალ კვირას 10 მილიარდს მიიღებს ევროკავშირისგან. ევროპული საბჭოს სამიზნე კი დაბლოკავს ევროკავშირის გაფართოებას. Pulis micemis naslot, mas khmis micemis ukhleba unda chamovartvat, tsers Renews partiis tsevri gamorcheuli belgieli politikosi. Am fonze ki Ivanishvilis gundi gvimtkitsebs, rom Orbanisgan saptkhe ar gvemukhreba. Gasul qiras Ungretshi imqopeboda kartuli otsnebis delegatsia Irakli Kobakhidzis khamtsvanelobit. Tumtsa miigo tu ara otsneba, raime garantia Orbanisgan gaugebaria, radgan ukve qvelam kargat itsis, rom Evrokavshirshi kari chventvis soret Ukrainis gmiruli brzolis gamo gaigo da soret imitom akhla gapartoebis paketshi Ukrainastan ertad moqtit Sakartvelo, Moldova da Balkaneti. Gushin shedga Brusselshi elchebis დონეზე შეხვედრა, მაგრამ სიახლე არ არის, როგორც ჩანს ორბანი ელოდება რა შედეგი დაბრუნდება ამერიკიდან. რისკები და რეალობა, რა მოხდება კვირის ბოლოს ბელგიაში, როგორც ჩანს დიდწილად ვაშინგტონში კვირის დასაწყისში მიმდინარე შეხვედრები და მოლაპარაკებები გადაწყვეტს. ამ საკითხზე ვისაუბრებთ გადაცემაში, განვიხილავთ ბრიუსელში მიმდინარე მოლაპარაკებებს და ასევე გადაცემის მეორე ნაწილში შევეხებით გალში მოკლული ვიტალი კარბაიას საკითხს. ის ეგრეთ წოდებულმა მილიციამ სასტიკად სცემა და მოკლა. ცხედარი აქამდე არ არის გადმოსვენებული, ოჯახი დახმარებას ითხოვს. და ამ თემებზე სასაუბროთ დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ მალხაზ პატარაია, აფხაზთა კრების თავმჯდომარე. გადაცემის პირველ ნაწილში კი ჩაგვერთვება შოთა ღვინერია, საქართველოს ყოფილი ელჩი ნიდერლანდებში, ეკონომიკური კვლევის ცენტრის მკვლევარი. ეს თოქშოუ დღის სტუმარია მე ნათია გოგსაძე ვარ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ.
Ugasam a bit kidnapped Haldaus, our block team, Unishnovan Shepherds, and Omelis Gans as well. Saran Paul Ungretis, Ukraine's bets are met Sakatolos, Sakit Satsarat Poundavina, and Ukraine's Tema Sampi, the Pirates got the judge Uli 20 Euro Uli perspective. Victor Orbani, Dreschati, Sukasher, Tabushat, Epshida, Iket Steba, Granny Sats in Arm de Go, Campania, Shekla, Sahloga, Shertabushat, Ebis Pronsets, Dam Rogers Guardian, its Ers, Masukut in a Saramisha, guarantee Biaus. Magram, შეერთებული შტატების თვის, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ახლა უკრაინის თემას, ამის შესახებ არაერთი განცხადება პუბლიკაცია მოგვისმენია, თუმცა განსაკუთრებით საინტერესოდ მომეჩვენა და მინდა შემოგთავაზოთ თქვენ მაიკ მაკფოლის განმარტება, სადაც ის ამბობს, რომ უკრაინის დახმარება ეს არ არის ქველმოქმედება ამერიკისთვის, ეს არის ამერიკის სტრატეგიული ინტერესები და თუ რატო მის ძალიან კარგად ხსნის სტენფორდის უნივერსიტეტში ჩაწერილ საგანგებო ვიდეო მიმართვაში ის Stanford-ის უნივერსიტეტში კითხულობს ახლა ლექციებს და კარგად განმარტავს, რატომ არის ახლა უკრაინის თემა მნიშვნელოვანი. Თუ შეგვიძლია ნახოთ ეს ვიდეო და ამის შემდეგ უკვე შოთა ღვინერია უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. Why should we care about what's happening in Ukraine? ეს არის პირველი სრულმასშტაბიანი ომი ევროპაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. პირველი ანექსია ევროპაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. Didi ქვეყნების დიდი ომის საფრთხე 1950 წლიდან ან შესაძლოა მეორე მსოფლიო ომის შემდეგაც კი. ბირთვული იარაღის გამოყენების პირველი სერიოზული საფრთხე 1962 წლის შემდეგ. ეს ყველაფერი არის ძალიან სახიფათო როგორც ჩვენი, ასევე მსოფლიოს უსაფრთხოებისთვის. Იმას თუ როგორ დასრულდება ეს ომი, უზარმაზარი მნიშვნელობა ექნება ჩვენი უსაფრთხოებისთვის აქ, შეერთებულ შტატებში. Თუ უკრაინა მოიგებს ჩვენი და ჩვენი მოკავშირეების მიმართ საფრთხე დაიკლებს. Tu Ucraina მოიგებს ჩვენ მოგვიწევს ნაკლები თანხების დახარჯვა ევროპის უსაფრთხოებაზე. Tu Ucraina მოიგებს ნაკლები ჩვენი ჯარისკაცი წავა პოლონეთსა და ბალტიის ქვეყნებში. Სრულიად საპირისპირო მოხდება თუ უკრაინა დამარცხდება. Პუტინი გათამამდება და სხვებსაც დაემუქრება. ამერიკის შეერთებულ შტატებს მეტის დახარჯვა მოუწევს ნატოში. მეტი ამერიკელი ჯარისკაცი წავა პოლონეთსა და ბალტიის ქვეყნებში. ეს ასევე ეხება ჩვენს ინტერესებს აზიაში. Tu Ucraina მოიგებს ამით სიძინპინის შეკავება მოხდება და ის ვეღარ გაბედავს ტაივანში შეჭრას. Ეს ასევე ჩამოშლის მის ჰიპოთეზას, თითქოს ამერიკის შეერთებული შტატები დაღმასვლას განიცდის. Და ეს ასევე იქნება მტკიცებულება იმისა, რომ სანქციები ეფექტურად მუშაობს და მასაც მოუწევს ეკონომიკური საფასურის გადახდა, თუ ტაივანში შეიჭრება. ეს მოკლე ფრაგმენტი მაიკ მაკფოლის გამოსვლიდან ამ სრულ ვერსიას ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში საღამოს შემოგთავაზებთ დღის სტუმარში და მეთანხმობით რომ ძალიან მნიშვნელოვანი ანალიზია და მარტივად და პირდაპირ აჩვენებს იმას თუ რა არის ახლა მსოფლიოს და ამერიკის ინტერესი და ამ შემთხვევაში ჩვენიც რა თქმა უნდა შოთა ღვინერია საქართველოს ყოფილი ელჩი ნიდერლანდებში ეკონომიკური კვლევის ცენტრის მკვლევარი იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან მინდა გავაგრძელო საუბარი ამ თემაზე შოთა მოგესალმებით დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად გამარჯობა ნათია მადლობა მოწვევისთვის მივესალმები მაყურებელს. Შოთა, დავიწყოთ საუბარი იმაზე, რამდენად შეძლებს ახლა ბაიდენი რომ გადატეხოს ეს პროცესი და დაძლიოს ის წინააღმდეგობა, რომელიც მას კონგრესში რესპუბლიკელების სახით შეექმნა. გულისხმობ რა თქმა უნდა უკრაინის მხარდაჭერას და ის რომ მაიკ მაკფოლს ახლა ჭირდება ამ ტიპის ანაბანა განმარტოს თავისი შიდა აუდიტორიისთვისაც და გარე აუდიტორიისთვისაც, რაზე მიუთითებს, რამდენად რთულია ახლა ვითარება შეერთებულ შტატებში უკრაინასთან დაკავშირებით. Კი ბატონო, მე ვიტყოდი არამხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში ზოგადად ვითარება უკრაინასთან მიმართებაში რთულია, იმიტომ რომ მალე იქნება ორი წლის თავი ამ ომის დაწყებიდან და ორი წლის განმავლობაში რა თქმა უნდა უკრაინაში მიმდინარე ომი არის მთავარი თემა, რომელმაც გავლენა იქონია აბსოლუტურად ყველაფერზე. გავლენა იქონია ევროპის შიდა პოლიტიკაზე, გავლენა იქონია ამერიკის შიდა პოლიტიკაზე, გავლენა იქონია ზოგადად გლობალური ეკონომიკისა და სავაჭრო დინამიკაზე და ის თუ რა ხდება სხვადასხვა კუთხეებში მსოფლიოსი დიდწილად არის განპირობებული უკრაინის ომით, იმიტომ რომ უკრაინაში მიმდინარე ომით, იმიტომ რომ ეს გახდა მთავარი განსაზღვრელი ფაქტორი დღეს, როგორც საერთაშორისო პოლიტიკაში, ასევე თითქმის ყველა
მსოფლიოსთვის მნიშვნელოვანი დიდი მსხვილი აქტორისში და პოლიტიკაში. Ეხლა მეორე საკითხია ის, რომ ზოგადად პოპულიზმი და პოპულისტური ესე ვთქვათ, საშუალებებით პოლიტიკის კეთება მსოფლიოსთვის რამხელა პრობლემა გახდა და ძლიერი დემოკრატიებიც კი ვერ ახერხებენ, რომ ამ პრობლემას დაუპირისპირონ რამე ქმედითი ბერკეტები, ხო? ეს კიდე ცალკე პრობლემაა და ყველა აბსოლუტურად თუ ნახავთ, ყველა პოპულისტური, არალიბერალური ან ავტოკრატიული მიმართულების პოლიტიკოსი უკრაინაში მიმდინარე ომს იყენებს თავისი შიდა რაღაცა, ასე ვთქვათ, დღის წესრიგის მისაღწევად. ეს დაწყებული თურქეთიდან, გაგრძელებული უნგრეთით და ამერიკის შიდა პოლიტიკით, თუ ბერლინსა და სხვა მნიშვნელოვან ევროპულ დედაქალაქებში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს, ყველგან ეს ამოდის როგორც ერთ-ერთი მთავარი თემა. ნატია, და ეს რა თქმა უნდა არის შემაშფოთებული. დიახ, შეერთებული შტატების როლი ხო არის განსაკუთრებული და განსაზღვრავს ახლა რა მოხდება ვაშინგტონში კვირის ბოლოს, რაც ნახავთ ბრიუსელში, იმიტომ რომ ორბანის განცხადებაც ხო ასეთია, რომ ახლა ამერიკაში უნდა მოვაგვაროთ, არამედ ევროკავშირში მე თვითონ მივხედავ ამ ყველაფერს. ყოველ შემთხვევაში გარდიანი ასე წერს უნგრულ წყაროებზე დაყრდნობით და აღმოჩნდა, რომ რესპუბლიკელები ამ შემთხვევაში მისი პოლიტიკისთვის კარგი დასაყრდენი არიან სამწუხაროდ, იმიტომ რომ წინა კვირას ნახეთ რაც მოხდა, ხო? მათ დახმარების პაკეტი ჩააგდეს თუ შეაჩერეს, მოკლედ ასეა. მაგრამ ის, რომ ბაიდენსაც სჭირდება ახლა გამარჯვება, იმის დამტკიცება, რომ ის ლიდერია ამ პროცესში, აი რამდენად შეძლებს ახლა ამერიკის პრეზიდენტი, რომ შემოატრიალოს ყველაფერი უკრაინის ასარგებლოდ. ამაზე პროგნოზის გაკეთება ძალიან რთულია. უბრალოდ იქიდან გამომდინარე, თუ რამდენი რამ არის დამოკიდებული ეხლა ამერიკაში მიმდინარე პროცესებზე, მე ვფიქრობ, რომ ხა სხვა გამოსავალი არ არის და ყველა ვარიანტში მიღწეული იქნება შეთანხმება საბოლოო ჯამში და ის პოპულისტური ნაწილი ამერიკული პოლიტიკური სპექტრის, რომელიც უკრაინაში მიმდინარე ომს იყენებს, კიდე ერთხელ გავიმეორებ, შიდა რაღაცა თავიანთი დღის წესრიგის წინ წასაწევად, მათაც ესმით, რა თქმა უნდა, მათაც ესმით და ყველას ესმის მნიშვნელობა იმისი, რომ ეხლა თუ უკრაინას დასავლეთი ზურგს შეაქცევს და მარტო დატოვებს რუსეთის პირისპირ, ეს იქნება უდიდესი თავის ტკივილი არა მარტო უკრაინისთვის, არამედ მთლიანად დღევანდელი მსოფლიო წესრიგისთვის, ნატოსთვის, ევროკავშირისთვის, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და ასე შემდეგ. ეს იქნება პანდორის ყუთის გახსნა და რა თქმა უნდა, ეს ყველას კარგად ესმის. ხაკიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს მაინც ვაჭრობის ნაწილია და მაინც ეს დუღილის ტემპერატურა ბოლომდე არის მისული და ჩვენთვის დაართულია ამის თვალყურის დევნება, იმიტომ რომ გვესმის რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვისაც ეს პროცესები, მაგრამ მაინც მე ვიტყოდი, რომ ეს რაღაც პოლიტიკური ვაჭრობა ის თემაა და საბოლოო ჯამში გამოვთქვავდი იმეც, რომ შეთანხმების მიღწევა იქნება შესაძლებელი. მიჩნევათ, რომ უკრაინის პრეზიდენტი ყველაფერს ცდილობს. ჩვენ ნახეთ ზელენსკის და ორბანის მოულოდნელი შეხვედრის კადრები ბუენოს-აირესში, როდესაც ზელენსკი მიაჭრა პირდაპირ ორბანთან და დაელაპარაკა და ეს შანსიც გამოიყენა მან ძალიან კარგად იმისთვის, რომ კომუნიკაცია შემდგარიყო, რასაც ორბანი დიდი ხანია გაურბოდა. მაგრამ ამის მიუხედავად ორბანს რაც აქვს ჩაფიქრებული, ვიცით, მიდის ვაშინგტონში Heritage Foundation-ში კონფერენცია, რომლის მეორე დღესაც იქნება დახურული შეხვედრები რესპუბლიკელ კონგრესმენებთან და შეიძლება სენატორებთანაც, ზუსტად არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში გარდიანი ასე წერს და იქ ის ეცდება, რომ პუტინის ტროასცხენის როლი ბოლომდე ითამაშოს და უკრაინის წინააღმდეგ მობილიზაცია მოახდინოს. მაგრამ ზელენსკი მანამდე ხდებოდა ახალ სპიკერს. კი, მე ვიტყოდი, რომ ორბანის ხა შესაძლებლობების გადამეტება ამ შემთხვევაში არ ღირს და ორბანს ამერიკის შიდა პოლიტიკაში რაღაცა გარდამტეხის როლის თამაში არ შეუძლია. შეიძლება ვიღაც მარგინალურმა ჯგუფებმა მისი ამერიკაში ჩასვლა გამოიყენონ რაღაც თავიანთი, ესე ვთქვათ, მარგინალური და რადიკალური
მორალური გზავნილების და კონსპირაციის თეორიების და პრორუსული დეზინფორმაციის ნარატივების გასაძლიერებლად, თუმცა ეს საბოლოო ჯამში გადამწყვეტი ფაქტორი ვერ გახდება და ორბანის იქ ჩასვლა და შეხვედრები ვერ იქნება მთავარი ფაქტორი ან რაღაცა მნიშვნელოვანი ფაქტორიც კი იქ მიმდინარე პოლიტიკურ ვაჭრობაში. ამიტომ ამას არ მივანიჭებ დიდ მნიშვნელობას, განსხვავებით ზელენსკის ვიზიტისგან, რომელსაც რა თქმა უნდა უდიდესი მნიშვნელობა აქვს და თავის თავშივე ამ ვიზიტის გამართვა ეხლა ამ მომენტში არის უმნიშვნელოვანესი გზავნილი პირველ რიგში ბაიდენის მხრიდან. ბაიდენი ამბობს, რომ ის მზად არის ბოლომდე ითვირთოს თავისუფალი მსოფლიოს ლიდერის როლი და ბოლომდე მიიყვანოს ის საქმე, რომელიც დაიწყო უკრაინის მხარდაჭერით და არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს იმას, რომ უკრაინა მშიდა რაღაცა პოლიტიკური კინკლავების გამო დარჩეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მხარდაჭერის გარეშე და ის ბოლომდე მზად არის, რომ გამონახოს გზები ამ მხარდაჭერის გასაგრძელებლად. და შოთ ახლა გადავინაცვლოთ ევროპულ ფლანგზე. კვირის ბოლოს უკვე მთავარი ვერდიქტი ჩვენ უნდა მივიღოთ ბრიუსელისგან. განხორციელდება თუ არა გაფართოება და ძალიან დიდი იმედი ვიქონიათ, რომ ვერ შეცვლის ამ პროცესს ორბანი და მართლაც მისი გავლენები გადაჭარბებული ვერ იქნება. ამ ეტაპზე რომ ის ვაჭრობს და ძალიან კარგად ამას ვხედავთ. მაგრამ დღეს აღმოსავლეთ პარტნიორობის შეხვედრები მიმდინარეობდა ბრიუსელში, არანაკლებ საინტერესო ჩვენი ქვეყნისთვის, რომელშიც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრიც არის ჩართული და ნახოთ განცხადებები, რომელიც იქ გაკეთდა, მათ შორის ბორელის, გაბრიელიუს ლანდსბერგისის და ლატვიის პრემიერის მხრიდან და ამის შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი. ორბანმა მთელს მსოფლიოში იმოგზაურა, ესტუმრა პრეზიდენტ მაკრონს, ჩავიდა არგენტინაში. დიახ, ეს საკითხი იქნება ძალიან განსახილველი საკითხების დღის წესრიგში, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ევროკავშირის ერთიანობა არ დაირღვევა, რადგან ახლა არ არის დრო, რომ დავადასტუროთ უკრაინის მიმართ მხარდაჭერა. ახლა მისი გაზრდის დროა. რაც შეეხება საქართველოს, ის კარგად ასრულებს საქმეს. ევროკომისიის წინადადება და ანალიზი ძალიან პოზიტიურია და მხარს უჭერს საქართველოს, რომ გააგრძელოს ამ გზაზე სვლა. ველოდები, რომ ამ კვირაში საქართველოს გადაეცემა კანდიდატის სტატუსი. ცოტა ხნის წინ შეხვდი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს და ცხადია, რომ არამხოლოდ ხალხს სურს ძალიან ევროკავშირის წევრობა, არამედ მთავრობისგანაც ძალიან ძლიერი სიგნალია. ეს ძალიან პოზიტიურია და ჩვენი მხრიდან გავაკეთებთ ყველაფერს, რომ დავეხმაროთ ქვეყანას რეფორმების გზაზე. რაც შეეხება უნგრეთის პოზიციას უკრაინასთან დაკავშირებით, ეს გამოწვევა, ეს ხას უსვამს რა გზით ვიღებთ გადაწყვეტილებებს და ეს ერთიანობა. ეს მოლაპარაკებების საკითხია და ვიმედოვნებ მომდევნო დღეებში ვილაპარაკებთ როგორც საგარეო საქმეთა მინისტრებთან, ასევე ბატონ ორბანთანაც. ევროპაში ბევრი შიდა გამოწვევა გქონია, ვფიქრობ ყველა გამოწვევას დავძლებთ. აღმოსავლეთ პარტნიორობის მომავალი დამოკიდებულია გადაწყვეტილებებზე, რომლებსაც პარასკევს მიიღებენ. ვფიქრობ ამის შემდეგ საკმაოდ განსხვავებულ აღმოსავლეთ პარტნიორობას ვიხილავთ. რამდენად განსხვავებულს ამის თქმა ახლა ნაადრევია. იმედი მაქვს ვიხილავთ აღმოსავლეთ პარტნიორობის ახალ ფორმას. ეს ნიშნავს, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ბევრი ქვეყანა, მათ შორის საქართველოს, ევროპას ისე მიუახლოვდება, როგორც არასდროს. საქართველოს ჩვენი მხარდაჭერა ნამდვილად აქვს. მოგლითა, ეს არის წინასწარი განწყობები ევროპელი ლიდერების მხრიდან და მაინც კიდევ ერთხელ ვიკითხავ თქვენთან, რა მოლოდინი გაქვთ იქედან გამომდინარე, რომ ეს არის ერთიანი პაკეტი: უკრაინა, საქართველო, მოლდოვა და ბალკანეთი. რამდენად შესაძლებელია, რომ ჩვენ ახლა ორბანის ქართული ოცნების ნომერ პირველი პარტნიორის წყალობით ამ მატარებელს ჩამოვრჩეთ კიდევ ერთხელ? ხო, ნათია, ხა რა თქმა უნდა, ამ პროცესების მნიშვნელობასთან მიმართებაში ხა ხაზგასმა საჭირო აღარ არის და ყოველას დარწმუნებული ვარ, კარგად ესმის თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროცესი და ის, რომ საქართველო გადადგას თუნდაც ფორმალური ნაბიჯები წინ ევროპული ინტეგრაციის გზაზე. აქ სწორედ აღნიშნე შენ, რომ ეს არის პაკეტი და მატარებელი, რომელიც ან გაჩერდება, ან წავა წინ. აქედან გამომდინარე, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩამორჩენის საშიშროება საქართველოს არ აქვს. ანუ თუ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს შესაბამისად უკრაინა და მოლდოვა
დაიწყებენ გაწევრიანებაზე მოლაპარაკების პროცესს, ანუ ეს არის პაკეტი, როგორც ჩვენ თქვიდა, ძალიან არ მგონია და ფაქტობრივად გამორიცხული მგონია, რომ ეს პაკეტი დაიშალოს და რაღაცა შეთანხმება მოხდეს იმაზე, რომ რაღაცა გარკვეული გადაწყვეტილებები იქნას მიღებული და გარკვეული გადაწყვეტილებები არა, რაც ამ პაკეტში არის თავმოყრილი. აქედან გამომდინარე, ხა საუბარია იმაზე, რომ შეძლებს თუ არა ორბანი ამ მატარებლის გაჩერებას. მე ისევ დიდი იმედი მაქვს, რომ ვერ შეძლებს, და ასევე მისი იმედიც მაქვს, რომ მისი ამოცანა არც არის საბოლოო ჯამში ამ მატარებლის შეჩერება, მისი ამოცანა არის, რაც შეიძლება მეტი ფული გამოიღოს, მაქსიმუმი მიიღოს, აბარა, მაქსიმუმი მიიღოს, და ამ ვაჭრობაში ყველაზე მეტი სარგებელი მიიღოს პრაგმატულად თავისი თავისათვის და თავისი პოლიტიკური ქრისტეს რიგისათვის. აქედან გამომდინარე, ხა ის თუ ამ გადაწყვეტილებას დაბლოკავს, დამთავრებულია რა, ის გახდება პირდაპირ და ღიად უკვე მიუღებელი რაღაცა ნონგრატას ტიპის პოლიტიკოსი ევროკავშირის შიგნით, ის ვეღარ მოახერხებს შიგნიდან პროცესებზე ზეგავლენის მოხდენას და ნუ დადგება უკვე რაღაცა აუცილებლობა იმისი, რომ მთლიანად ევროკავშირის და მასშტაბით მოხდეს მისი აი ამ დესტრუქციული ვეტოს განეიტრალება. და აქედან გამომდინარე, არ ვფიქრობ, რომ მას არა აქვს იმდენი პოლიტიკური გამოცდილება, რომ ესე ვთქვათ, ბოლომდე ყველა კარტი და ყველა ჯოკერი და კოზირი გადაყაროს და დაბლოკოს ეს გადაწყვეტილება დროებით ამ ეტაპზე და შემდეგ დაკარგოს პროცესებზე მთლიანად გავლენა. ამიტომ მაინც მოლოდინი, არ ვიცი, შეიძლება ზედმეტად ოპტიმისტური ვარ, მაგრამ ჩემი მოლოდინი არის ის, რომ ის შეეცდება ეხლა მთლიანად გამოიღოს მაქსიმუმი თავისი პრაგმატული ქრისტეს რიგისთვის და მაინც საბოლოო ჯამში ბოლო წუთს არ გააჩერებს ამ პროცესს, იმიტომ რომ ეს იმხელა ის იქნება თამაშის შემცვლელი იქნება, რომ არ ამგონია, რომ მას არ ესმოდეს, რომ მისი წონისათვის ეს ძალიან ბევრია და ის ამას ვერ გადაყლაპავს უბრალოდ, და არ ამგონია, რომ თავის თავზე ამხელა გადაწყვეტილება მიიღოს. აიღოს. დიახ, დიდი მადლობა შოთა. შოთა ღვინერია გვერთვებოდა, ეკონომიკური კვლევის ცენტრის მკვლევარი ახლა ესტონეთიდან. მადლობა მას საინტერესო ანალიზისთვის და მართლაც შეერთებულ შტატებშიც ამას ამბობენ. მე წეღან გადაცემის დასაწყისშიც ამით დავიწყე, რომ ორბანი იმდენად დიდ რამეს ეჭიდავება, რომ რის სანაცვლოდ აკეთებს ამას, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მას ალბათ შეერთებულ შტატებში გააგებინებენ, რომ არ გამოუვა ახლა ამ ტიპის გადაწყვეტილებების გატანა შეერთებულ შტატებშიც და მერე ევროკავშირშიც, მოკლედ ყველანი ველოდებით გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება მიღებული 14-15 დეკემბერს ევროპულ სამიტზე. და გადაცემის მეორე ნაწილში უნდა ვისაუბროთ სასტიკად მოკლული ქართველის შესახებ, სადაც თემურ ვიტალი კარბაია სამაპოლიციელმა სიკვდილამდე სცემა და ბოლოს ის გარდაიცვალა კიდეც, მიუხედავად იმისა, რომ სოხუმში გადაიყვანეს საავადმყოფოში. მოვისმინოთ ახლა განცხადებები და უფრო სწორად ის ინფორმაცია, რომელსაც მისი ახლობლები ავრცელებენ, და ამის შემდეგ უკვე მალხაზ პატარაია, აფხაზთა კრების თავმჯდომარე, უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. როგორც ვიცით, სამი ადამიანი ცემდა. ეს ყველაფერი მოხდა გალში და როგორც გავიგეთ გუშინ ღამე ინფორმაცია, სამივე ადამიანი დაჭერილი, მეტი არაფერი. გადაყვანილი სად იყო? არაფერი არ ვიცი. სოხუმში, მგონი სოხუმის სამეტყოფაში, არ ვიცი. რა დაზიანებები ჰქონდა? ღვიძლის და ფილტვის და სასულე არტერიის. შინაგანი ორგანოები ჰქონდა და მოტეხელობები ჰქონდა ნეკნის, როგორც ვიცი. დიახ, დიახ. რა მოტეხელობა ჰქონდა? 4 ნეკნი ჰქონდა, ჩატახელი გვერდებს. პოლიციელები არიან, მილიციელები? ხო, მილიციელები არიან, როგორც ვიცით. უბრალოდ ჩამოწმების მიზნით გააჩერეს, მეტი არაფერი. და გაჩერების დროს? დიახ, დიახ. ვერ გადადი ხარ? დასჯასი. და რა იცით? რა იცით? დაზიანებები სად ჰქონდა? ჩანტრეული ჰქონდა ყველაფერი, არ ვიცი, გვერდები. სახელმწიფომ ხო ვიცის რა უნდა ქნას, იქითაც და აქეთაც, ხო, ჩვენ რა ვქნათ? და რატომ ადამიანი მოკვდა, ხო?
გათავისუფლებულები არიან მკვლელები და ოჯახი ახლა ცხედრის გადმოსვენებას ითხოვს. ალხას პატარაიას მიმესალმები აფხაზეკრების თავმჯდომარეს ძალიან ძიმე თემებზე გვიწევს საუბარი ბატონო ალხას ბოლო პერიოდში თამაზ გინჭურის შემდეგ ასე მოკლე დროში ხედავთ რომ რუსული საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები ადგილზე აქტიურდებიან და ეს პრინციპში მოულოდნელი არისო, როდესაც არ არის სათანადო რეაქცია, მათ ერთგვარად მათი წახალისება ხდება, ხომ? და პირველად არ ვუყურებთ ამ სიტუაციას, მაგრამ ახლა აი ამ წუთას დავიწყოთ კონკრეტულ ფაქტზე საუბარი, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ და ოჯახი ელემენტარულ სიტყვას ხომ რომ ცხედარი გადაეცეთ. ხო, ნუ მართლა ვძალებთ რომ პირველი შემთხვევა ეს არ არის, ასეთი შემთხვევების წყება არის და მათ შორის გალის რაიონში ეს ცნობილი გახმაურებული შემთხვევები შემთხვევებია. დაახლოებით ისეთ ვითარება არის იყო მან, როგორც მე მეუბნებიან ჩვენი აფხაზთაკრების წარმომადგენლები, გალელები, როგორც იყო 82-ის შემთხვევაში, იქ რაღაც სიტყვიერი შელაპარაკების ნიადაგზე, ეს ადამიანი იქვე ადგილზე ცემეს და როგორც ამბობენ და ამბობენ ისინი, ვინც იქ ეს კი არ ესწრებოდნენ, ხედავდნენ ამას, იქვე ადგილზე მოკვდა ეს კაცი. ცემისგან მერე იყო ეს სპექტაკლია, მერე უკვე საავადმყოფოში გადაყვანა, გადმოყვანა, მერე არის მე ასე მეუბნებიან, ნუ ჯერჯერობით ეს ინფორმაცია მაქვს მე ჩვენებისგან. თვითონ ამ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა გააკეთეს თვითონაც განცხადება, რაღაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აქვს მაგათ, ხო, და მათ თქვეს რომ ესე იგიო თითქოსო ჩვენ შვიჩი ეს ავიყვანეთო, აი რაღაც ხოლიგნობდაო, რაღაც აღავიწროებდაო იქ ვიღაც მოქალაქეებსო, ამიტომ წესრიგისგან მოუწოდეთო, მერეო წავიყვანეთ, მერე თვით დაზიანებები მიიყენა, დილას გამოუშვით, ჯერ მიიყვანეთ სამამწყობოში, დილას გამოუშვით. შემდეგ თვითონ მიმართა თითქოს სამამწყობოს, მერე მოხდა სოხუმის სამამწყობოში და ეგ არ დაიცვალა. ანუ ხელწერა გასაგებია, კარგი მასშტაბლებები. კი, კარგი მასშტაბლებები ყავთ მათ რუსეთი, აი დაახლოებით რუსული ვერსიებია ასეთი, როდესაც მათ ესე იგი ასეთ შემთხვევებში როგორ ამართლებენ ასე ვთქვათ რუსეთი, ან თვითმკვლელობა, ან ესე იგი დაზიანება და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ახალი ვერსია არის შეთხზული, ჩემო ბატონო, და ამ ვერსიას იმიტომ გაანთავისუფლეს ის ოთხი პირი, ვინც ამ კრელობაში მონაწილეობდა, რომ ესე იგი სწორედ ეს ვერსია შეთხზეს, ასე ვთქვა, და როგორც კანჯიოღლი დადის ახლა დაუსჯელი იქ, ისევე ჩემი აზრით კანჯიოღლი, აი მანდ მიდივარ ზუსტად კანჯიოღლი, მათი აბასტაძე თუ გახსოვთ თქვენ ქალი, რომელიც 82-ია, რომ არის მარტო ცარიელი ფურცელი ამ ეტაპზე, ეს იწვევს ამ ყველაფერს. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაუსჯელობა შობს ახალ დაუსჯელობას, ახალ თავხედობას, უფრო გამომწვევ მოქმედებებს და დაუსჯელობის სინდრომი, ბუნებრივი დამასკვია დაუსჯელობის სინდრომი. ქართველი სიცოცხლე გალში, ქართველი სიცოცხლეს ფასი არ აქვს. ქართველი შეიძლება პოლიციელმა მოკლას და ამაზე პასუხი არ აგოს. უკვე არ ვამბობ ცემაზე, ჩვეულებრივი ამბავია პოლიციელისგან, ცემაზე ჩვეულებრივი ამბავია, უბრალოდ შემოაგდო ცემაში. აი ეს მოხდა მანდ. ხო, და ახლა თქვენ ბრძანეთ რა უნდა გაკეთდეს. ახლა გალი არის, ჩვენ ჯერ კიდევ კანგაში ავტეხეთ 2015 წელს, როდესაც კონფერენციას მოვიწვიეთ, იქ არასამთავრობოებიც იყვნენ, პოლიტიკური პარტიების, ესე იგი შეერთებული შტატების საელჩოს და ნატოს აკაური ოფისის წარმომადგენლები. გალში არის თანამედროვე რუსული გულაგი. ახლა მოიხსენებათ, გულაგი იყო საბჭოთა საკონცენტრაციო ბანაკების სისტემა და იქ არამარტო პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს ათავსებდნენ, არამედ მთელს ხალხებსაც ასახლებდნენ. ეს მოიხსენებათ. აი ასეთი ქართველების გულაგი არის შექმნილი, სადაც ცხოვრობენ უფლებო ქართველები, მათ არავითარი უფლება არ აქვთ იქ და ბუნებრივია არ არის დაცული თავარი მათი სიცოცხლის უფლება. ეს რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო იმ რეჟიმის და იმ მუქთახორა რეჟიმის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო, იმიტომ რომ გალი არის ისტორიულად არის სასოფლო სამეურნეო, ასე ვთქვათ, რაიონი და იქ ბუნებრივია თხილი, მანდარინი და ესე სასოფლო სამეურნეო კულტურები მოყავთ და ბუნებრივია, ესე იგი, რაც ქართველებს მოყავთ, მათ უტევებენ იმის ის რო იარსებონ და ამჩენ თვითონ მიაქვს. აი დაახლოებით ესეთ ვითარებაა გალის რაიონში. სკოლები დახურულია, ქართული სკოლები, ქართული ეკლესიები, წირვალოცვა არ მიდის, ანუ ყოველგვარ ქართულად ლაპარაკი აკრძალულია, ანუ ესე იგი ქართველობა იქ აკრძალულია ზოგადად. შესაბამისად, ვინც
ambos da galilebi. Sustada se amat urgent chautaresik, segi axtera, axteris gapashi sagange buchateres meore, asupra de romne buchateres megreli galilebs, magram galilebs arshi avse. Ses grapa isini, zalen tkitset, asupra tik kartveloben da, amishe sahem zalen peuri video tsaris, asupra socialul selefsh. Da, bata mohas, me minde asupra comentarii ktrot, bolo, tine cu rescartele bun informație, se ocupați regim starul matinal, mai greț o debu, mă sagare, o sahmeta minister, maro, makar zala urtirto. Bebi cartuele, dar rasul cauși de bătaie, scola pe limitele, bolul șehua de training, da, hobita se tirom, la pare că obitim azerom, utirta, bebi tot alag de bătaie, estric de bătaie, am izgamul de hile homar, resurs. Aram goni echla periodul a drat cum de echla gata națiul ma qua segi meore națiul iar ragat națiul hoiul zori banac i hoiul tu sar se bobs orbe banac iar este damon kide buli segi rusetze erti banac iar nu sistema ich martvi sistema i am aparat am hoiul tu iteri zrat sina tu sode pe magaz segi iar este asetirom erti jupi sulis meores periodul a tun sa orbe iar este damon kide buli rusetze da es martvi structura imitorom zale Titrans arunda iqos es jgupi khelisuflebashi, imetro ragats khomotkhovnebi ar gaushtet mat. Amito mat svlen periodulad, amito merti jgupi qovultis akritikebs meores, bnebrevia, mitom opozitsia qo. Ais meore opozitsiuri jgupi, esegi vis tanas ar shedis shamba, shesabamisat dgas upro vitom upro radikalu pozitsias. Sinambulashi es ertiani pozitsia da rusul. An shambas da qolbayas videokonferentsiis shemdeg moxta es qoloperi da es aghikves ro titkos ragats Rachehev, mida da obrunde, ehla, mida da obrunde, ehla, kalisakits, ra unda gagetes, ra sheidzleba gagetes, bunebrivi, ehla, okuperebulia regionebi da, ase vtkvat, khelisuflebis, shesadzleblobebi, absoluturi ar aris, is asrulia, bunebrivia, ara marto amis, aramet, qvela adrindeli khelisuflebebis, bunebrivia, magram qvelas, konda qvelas da amatats, akt berketi, imisa rom, გარკვეული ბერკეტები იმისა, რომ ასეთ რამეები არ მოხდეს. მანდ. Anu, me, ახლა იცით თქვენ რომ წინა ხელისუფლების დროს იყო ასეთი, ესე იგი რომან შემათავა სპეციალური სტრუქტურა სისტემა იყო, ხო და ის რო დღეს არსებულიყო და ის პოლიტპატიმარია, ის მე ვიცნობ მას ძალიან კარგად, ის ჩემი თანამებრძოლია გაგრის ბატალიონში, ესე იგი რომაც მისი ძმაც, მამამისი, ანუ ყველა მამაკაცი იყო ომში, აფხაზეთის ომში, ჩემო ბატონო და ძალიან გულიანი ადამიანია და მეტუნეს ბრძოლია და პოლიტპატიმარია, გითხარით კიდევაც, ეს სტრუქტურა რო ყოფილიყო, აი მე დარწმუნებული ვარ, რომ კანჯი ოღლი უკვე გადაცემული იქნებოდა, ესე იგი საქართველოს სამართალდამცავ სტრუქტურებს და მათი ასე ვთქვათ, ინფორმაცია იქნებოდა, ასე ინფორმაცია ექნებოდა ეკავრობის შესახებ და ასე ვერიპარპაშებდნენ იქ, აი ამ რეჟიმის წარმომადგენლები იქ ვერიპარპაშებდნენ ასე. შეგახსენებთ, რომ მაშინ ის ქართული სკოლები არსებობდა. Mașin, cartul scolebi ar se bobda, e la ucoes, cartul scolebi, da, hurez, da, ce-a stori, dorea să tuhne cel zamazet, smiuti, te trua, ireben, cartul scolebi, da, hurez. Meore bergeti, meore bergeti, romeni zboac, e să ai engurhesi, engurhesi, s-au tchmot si procent electroenergie, smidis, se ghea, abhazeci, Had procentul meti mat harcir debat, dar n-ar chance să ne am tot mai ninci dar rabitski de albat, edis ruseti, dar ruseti, rusuli baze bitski, am ce ni, ce ni harze, ce mi dat cu ens harze, mi trom, în gură si sapciota periodi dan arsebobs, magram iz dres, sakartvelos, isaris, rapia, sat armoa, am i tom, gano schade bimerom, gano schade bimerom, helisuplebis, adgila, ce mi ne baroi, osrom, me, în gurges, Zidan electroenergias ar mogațudit, ar mogațudit electroenergias, sanam galși ar găi xneva cartul scolebi, sanam așa este ahui rax nevim dgomare oba ari xneva, da, tu kide mogațudit, imistuis ke xneva tanha gada sahteli la repși. Imitom rom, ies aris, șepese, i horaga țara formaluri mașin, ormuci samotze, aseti șetahve, ba, adreșe varnazis dros, magram tres, pactiura da, izot hoci oce, cero, da, gokul deschidevați, gurkesi, ergurhesi, 60%,
თავისუფლება შეიძლება შემოვიტანოთ გარედან, მაგრამ ზემოქმედების საშუალება აი ამ ურთიერთობებში, თუნდაც იგივე რუსებზე და მithunet ese gadgilobrib saokupatsio strukturaze, ჩვენ ძალიან სერიოზული ბერკეტი გვაქვს ეგუშესის სახით. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო მალხაზ, უბრალოდ მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მუდმივად საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდა ასეთი დამოკიდებულება, რომ რადგანაც აფხაზეთი საქართველოს ტერიტორია, ამიტომ ენგურჰესიდან გამომშვებული ელექტროენერგიით ისინი სარგებლობდნენ და დღემდე მოქმედებს ეს პირობა, თუმცა ახლა გაჩნდა ამ ტიპის იდეა, რომ ახლა, როდესაც გალში ქართული სკოლები არ არის და ქართველებს ასე ექცევიან, ეს რაღაც ზემოქმედების ბერკეტად იქცეს თუ არა, ალბათ ეს განსახილველი თემაა. მადლობა ბატონო მალხაზ, ჩართვისთვის. დღის სტუმრის პირველი ნაწილი ამით დასრულებული, ერთმანეთს შევხვდებით საღამოს, ასე რომ ერგე მშვიდობებით დროებით.